Hristiyanlık bizde rakavaki kalktı ama kartlık soğuz Hristiyanlık mesela Amişin rom bohta isro, aslında işte var rom Yerusalim'i samsiyet rakavakis yarat suriyeri sebani kadmovidan çıkartışı Resi dastur izahı, tutan çıkartı topodemika Kuvvela mişnolovani realiya, kuvvela mişnolovani adgili Ratski ukavşi de bovodi des, siz mi des Kankase bu ikmerti supar Yesu Kriste samkırdın bovazovaz Taras Ahmetçi ile Yerusalim'i Es nobili boyat biz Maçınız kadar yeter ki kadar da tutaz Golgota'yı uzgen simanin de sua Absolut olarak bir zamanda taboizm tadası şevle Zekes hirin de sua Kutu başını sıkıntı Kukulevi, kuvvela toponimi Saekresiyo toponimi, Saharabisiyo toponimi Yerusalim'sa Ahmetçi ile sıkıntı და აი ეს მიიჩნევა ცხელის ახალ იერუსალიმობა დაფუძნებულად მეოთხე საუკუნეში. მაგრამ რა არის ის მთავარი აი ამ კავშირში ცხელისა და იერუსალიმისა, რაზე ჩვენ უნდა ამჯერად მივრჩეროთ და რაც გამოყო ესე იგი ცალკე გამოყოფილი მოვლენაში, როცა გამოყოფილად ცალკე საკითხი ცხელაზე შევლობ ჩვენ სხვა სიწმინდეებთან კავშირის გარეშე, რაც ხალხში არის და კონკრეტულად ცხელაშიც არის, აი ამ სხვა სიწმინდეებთან დაუკავშირებლად მივიჯერებთ ცხელაზე, როგორც ახალ იერუსალიმზე. რა თქმა უნდა, მივალთ იმ დასკვნამდე, რაც ახლა ცოტა ხნის წინ გადაცარი, რომ ცხელა ამგვარი არის, ანუ ახალ იერუსალიმია მეოთხე საუკუნიდან როდესაც ისმა ქრისტიანთა. მაგრამ სხვა სიწმინდეებთან კავშირში, იმ განსაკუთრებულ მოვლენებთან კავშირში, რომლებთან დაკავშირებითაც ჩვენ გვაქვს უახლესად ზედმიწევითი აღწერილობა და სხვა კვლევითი ფაქტების ყველა ამ აღწერილობის აბსოლუტურ ისტორიულ ჭეშმარიტებას ადასტურებენ, აი ეს მოვლენები ცხეთის შესახებ განსხვავებულ წარმოდგენას ვიქმნიან და იერუსალიმთან მის კავშირსაც, ცხეთის კავშირსაც აბსოლუტურად სხვა კუთხით დაგვანახეს. რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? რას სიწმინდეების მფლობელია ქართლი? ეს თემა არსებობს: სიწმინდეთა მფლობა, სიწმინდეთა დედალწოდება, როგორც ეს გამოკვეთილია მაგალითად აბოთფილების მარტვილობის შესავალში, იმჟამინდელი კათალიკოსის სამუელის ეპისტოლეში, რაც მან გაუგზავნა იოანე საბავისძეს, იქ ნათქვამია, რომ ავალებს იოანე საბავისძეს, რომ მან აღწევოს აბოთფილების მარტვილობა, რომ ერთ-ერთი სიწმინდე კიდევ შეემატოს ქართს, იმიტომ რომ ეს ახალგამოჩენილი მოღვაწე დიდი სიწმინდის თავისთავში ნამდვილისაა და მიმდევრიცა სხვათა მიმართ. ამ სიწმინდეებს აჯამებს ცნობილი კათალიკოსი და ამბობს, რომ ახალ ქართლი წოდებულას დედა წმინდათა. ძველქართული წმინდა გულისხმობს სიწმინდესაც, პიროვნებასაც, მაგრამ წმინდა ღირსაც სიწმინდესაც ხატი იქნება ეს, რომ სხვადასხვა წმინდა რელიქვია. აი რა არის ის სიწმინდეები, რომელთა დედადაც ქართლი გამოჩინებული ეს არ შეიძლება ერთჯერადი და ერთი სიწმინდეებისა, კრებული სიწმინდეებისა, კრებული წმინდანებისა, რომლებიც საღვთო ვადითა და ცხოველმყოფელობით ძალით არიან დამშრომლები. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ისეთი დეტალური აღწერა, რომ დაფიქრება ამ სიწმინდეთა შესახებ, ესე იგი დასკვნის გაკეთებას არ შეიძლება, ეს ხელისგულზე დევს, იმიტომ რომ განსხვავებით ალბათ ყველა სხვა ქრისტიანული ეკლესიისგან, ყველა სხვა ქრისტიანული ქვეყნისგან, ჩვენ ქართულ ენაზე მოგვეპოვება აბსოლუტურად უნიკალური ძეგლი, ყველასთვის კარგად ცნობილი, მაგრამ უნიკალურობაზე შეიძლება ნაკლები ცოდნა იყოს ამ ძეგლისა და იკვლებოდეს, რომ ანალოგიური ძეგლები სხვა ქვეყნებსაც არ. ეს გახლავთ მოცემული ქართლის არის. ჩვენი ერთ-ერთი უდიდესი საეკლესიო ძეგლი, მრავალი მხრივ და მოქცევის სამსახური ძეგლები, რა თქმა უნდა, ბერძნულ წყაროებშიცა, თავისთავად ცხადია ლათინურშიც, იმ რეგიონებში მომაქცეველობითი მოვლენების აღწერი ძეგლები სლავურში და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ხასიათის, ამ შინაარსის და ესოდების სიწმინდეების შესახებ თხრობათა შემცველი ძეგლი ჩვენ სხვა არ გვაქვს დედამიწის სულზე, ეს ამ ქართულ ენაზე დაწერილი აურაცხელი უმნიშვნელოვანესი ფაქტების შესახებ მხოლოდ ამ ძეგლში ყურადღება გამახვილებული და ამ ფაქტებს, ამ წმინდა მოვლენებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ თავისთავადაც ყველაზე დიდი სიწმინდე, რაც კი ხორციელად და ნივთიერად ამ ქვეყნად ცნობილია, ეს გახლავთ ზეიდ უკერველი და უხრწნელი ქვართი უფლისა იესო ქრისტესი, რომელიც მოგესმება და ყველა მისი დღეს უკვეს გახმაურებული მოვლენა ღვთისმადით, იმიტომ რომ დაგმა ამ ჟამიდან საყოველთაო გახმაურდა ამგვარი მოვლენა, რომ ის ცხეთაში არის დაბრუნული, დამარხული, როდესაც
მოგზაურები იქნა მცხეთაში, ელიოზის და ხულიათა კრებულის მიერ, რომლებიც ესწრებოდნენ უფლის ჯვარცმა და მათ ხვდათ წილად კვართი უფლისა, მათგან მოიწია კვართი მცხეთამდე, ელიოზი მიაბრძანებს კვართს თავის სახლში, სადაც მას ელოდება თავისი და, დედა გარდაცვლილია უკვე, და მიიქვამს, ანუ მიიშეიტყვოს, მიიხუტებს კვართს და მასთან ერთად დაიმარხება. ეს იმგვარი ფაქტოლოგიური თხრობა, რომ ამას ვერ გამოიგონებ, არის მოვლენები, რასაც გამოიგონებ, აპოკრიფული ხაზი საეკლესიო ტრადიციაში ძალიან შთამბეჭდავია, მაგრამ ყველა აპოკრიფს აქვს თავისი წარმოშობილი დარგი. ანუ მოვლენა გამოგონებული მკვეთრად განსხვავდება რეალისტური, ნამდვილი, აბსოლუტურად ისტორიული მოვლენებიდან და ამას სხვა ათასგვარი მახასიათებელი პარამეტრები აქვს, ჩვენ ამას აღშევებული. არის მოვლენები, რომლებიც უნიკალურნი არიან და შეუძლებელია მათი გამოგონება. ისე როგორც შეუძლებელია გამოიგონონ ღმერთი განკაცდა ადამიანთა გამოხსნისთვის და ჯვარცეცხლობის გამო, ამას ვერ გამოიგონებ. ასევე შეუძლებელია გამოიგონონ, რომ კვართი ქართში იქნა მოტანილი ელიოზის და სხვათა მიერ, ლოგინოს კაცნების და ასე შემდეგ მოღვაწეთა მიერ, ხურიათა მიერ. მისმა დამ მიიხუტა ეს კვართი, ხისვე სული გამოდევა და მასთან ერთად იქნა დამარხული. შემდეგ ადერკი თუ არბაზაირი მეფენი გამოეძიებენ უნდათ, რომ ეს კვართი მათ განიკუთვნონ, მაგრამ ვერ დედავენ, რომ გარდაცვლის გამოაცხადონ მკლავებიდან და ფიზიკურადაც ვერ შეძლებდნენ. საბჭო განგებულების გამო ეს კვართი მათ თავიანთი წარმართული ხელებით შეებიძალ და შესაბამისად ასე სიძლიერით იქნა იდგა. ეს შეუძლებელია გამოიგონონ. და მოცემული ქართლისაი ეზეკლი სამწუხაროდ არამართებული დამოკიდებულებიდან გამომდინარე საკმაოდ სახელგანეხილია, ასე შეიძლება იყოს, როგორც სანდო ისტორიული წყარო. პირველი კვლევების და ჩვენი ძალიან პატესასები ახლა ამაზე აკვამს აქცენტი, ძალიან კრიტიკულად აფასებდნენ, ამდენს მიიჩნევდნენ, რომ ის რაღაც ხარბებს, სხვადასხვა ლეგენდებში იცავს ისტორიული ფაქტები, ქარალის და ასე შემდეგ, მაგრამ თქმათანობით დასტურდება, რომ ყველაფერი დასაქანწერილია, აბსოლუტურად ისტორიულია, ყოვლითურთ, როგორც მოვლენა, როგორც ფაქტი არსებულია თავის დროზე და ამ ფაქტების აღწერა ეს ძეგლი. ამიტომ არის აშლილი, არეული, თავი თავს არ მისდევს, იმიტომ სხვადასხვა ეპოქის და სხვადასხვა ხისების ფაქტების სხვადასხვა ავტორთაგან აღწერა და შემდგომ მეცხრე საუკუნეში ერთად შემოვლება. და ის უნიკალური ამბერძის დასვას ერთვის და რაც ასევე სამწუხაროდ ძალიან ესე იგი არაში საბაბისად არის აღქმული გვერდ ტრადიციაში, რომ ციგნი ესე ქართლისა მოქცევისა, შემდეგ მისი ლიცეობით რაც და სხვადასხვა შემდგომ წინამძღვართაგან და პავლის შემდგომად გავალთა ჟამთა და წელთა პოვეთ. აშკარა, რომ წინამძღვართაგან ეს დაფარული იყო ყველასთვის არ იყო გაკუთვნილი, იმდენად არმატებული მოვლენების შესახებ იყო უცნობა და როდესაც თავისი დრო დადგა, ყველა წინაშე წარმოჩნდა ეს. აი ეს ეგ უცნობა. მაგრამ იმ თხრობათა შორის კვართის კვართთან დაკავშირებულ თხრობათა წრეში და თემატიკაში გამოიყოფა ერთი მთავრესი, რომელსაც სხვადასხვა ასე ვერანაირად ვერ გამოიგონებ. ესა საბჭო უწყება ქართლში მოღვაწეთა შორის ალბათ ყველაზე უფრო უადრესი მოღვაწის, ელიოზისა და წმინდა სიმონიას ღვთისმსახურ დედის შესახებ, იმ პიროვნების შესახებ, რომელიც იმჟამად უფლის ჯვარცმის დღეს, პარასკევ დღეს, ყველაზე მწუხარე და ყველაზე უფრო ტრაგიკულ დღეს ქმნილების ისტორიაში, როდესაც უფალი ჯვარსაც ეს გონება და მოპრობოებობა იუდეველებმა, რომელსაც სახელია ღვთისმკვლელნი, იმიტომ რომ ბუნებით ღმერთი განკაცებული მათ ჯვარსაცვლეს, აი ამ ყველაზე მძიმე დღეს ერთადერთი პიროვნება მთელ მაშინო მსოფლიოში, დასახლებულ მსოფლიოში, მთელ მაშინო ოიკუმენაში, როგორც ეწოდება დასახლებულ მსოფლიოს, იყო აი ეს მოღვაწე მცხეთაში ელიოზის და წმინდა სიდონიას მისი დიის ამ დაძმის ღვთისმსახურ დედა, რომლის სახელი ისტორიამ დაფარა და ზოგჯერ ზოგიერთ მოღვაწეზე ეს თქმა, რომ ეს მოღვაწე იმდენად აღემატება ჟამს, რომ მისი ხორციელი სახელიც კი შეუსაბამო იქნებოდა, რომ შემორჩენილი იყო იმდენად აღემატებული და ყველაფერზე დაყოლ. აი დახვრეტ ასეთი განმარტება შეიძლება მოგვეცა, თუ იმაზე თუ რატომ ამ პიროვნების სახელი მოუწევები. სრულიად განსაკუთრებული პიროვნება ერთადერთი, ვინც შეიცვლი ამჟამად, რომ ის, ვინც ერუსალიმში შეიპყრეს და ვინც ჯვარს უნდა აცვა, არის
ამის შემოქმედი სოფლისა. კაცთა ცხოვრებისთვის ამბობდა ოსული. ამას ის შეიცნობს მანამდე ჯვარცმამდე, როდესაც წოდებული ანუ მიხმობილი ხდება ქართლის ებრაელობა იერუსალიმში, რომ დაესწრონ ჯვარცმას და მათ ჯვარცმელებს თავისი არგუმენტაცია, რომ გამოჩნდა კაცი, რომელიც ღვთისზე თავის თავს ახლდებს, ჩვენ კი მოსეს შური გვასწავლს, რომ ღვთისზე ადამიანმა შეიძლება თავისი გარესა თავის თავს შერაცხოს, ამიტომ ის სიმდივით უნდა მოიპირდეს. ძელსა დამოიკიდოს ის, ვინც ამგვარ ღვთოებას შეეხო და თქვენს მოდით და აღასრულებს შური. მეფეც უხმობს, ჰეროდეს უხმობს და უხმობენ ჟურის მსახურნი, ებრაელი მთელმთავრები, სიმედრიონი, სხვადასხვა კუთხის ებრაელობას და მათ შორის ცხელის ებრაელობას, ეპისტოლები იგზავნებოდა პირველად და ეს კვეთრი დამადასტურებელი ერისა და საერთოდ ახასიათებს ეს ებრაელობას, კავშირის არ განწყვეტა იმ ფუძე ტრადიციასთან, საიდანაც ისინი არიან, მიუხედავად რომ განთესილობაში არიან, რამ განთესილობის ამ დიოცეზის ერთ-ერთი მკვიდრი რეგიონი ცხეთა და ქართლია, სადაც მათ ისეთი მხარე დაფუძნებულება მიიღეს, რომ მრავალგანშტოებადი თემი შექმნეს, როგორც ეს ჩამოთვლილია ქართლის მოქცევაში, რომ ცხეთისა მკვიდრნი, სომის კანონენი თარგმანი, კობის ხაროვნი მწიგნობარი, კობის ხაროვნი მწიგნობარი და ბოდერნი მღდელნი. ოთხი კატეგორია თავთავისი მოღვაწეობის მმართველები. თან ეს თარგმანი და მწიგნობარი, თარგმანი ძველი ქართული ნიშნავს ახალქართულად თარგმანს, განმარტებასაც ნიშნავს და პირდაპირ გარეული თარგმანსაც. მწიგნობარი ეს მერე გახდა უარყოფითი თუ იმ ჟამად მწიგნობრობა შურში მოღვაწეობას ძველი ადგილის შურის ზეგრძელი ცოდა ნიშნავდა და სხვა და ეს მმართველებითი მოღვაწეობითი ოთხი სახეობა ესე იგი გვიდასტურებს, რომ ცხეთაში და ქართლში ებრაელობა მიიღო ძალიან ფართო განშტოებადი და გავრცობადი კულტურული ენაზე თუ ისეთ კულტუროლოგიური მიმართულება, განმანათლებული მიმართულება და არ არის გამოიცული, რომ ძველი აღმა ქართულად პირველში სწორედ ქართლის ებრაელთა შორის, ანუ ქართველურია, როგორც მათ ეწოდება ქურიანი ქართლისა, მათ შორის ითარება. იმიტომ რომ აშკარად ჩანს, ისინი ენობრივად უკვე ქართველნი არიან, შურით არიან ქურიანი და გენეტიკურად ენობრივად ქართველნი, მათ არ შეიძლება ჯერ ისტორიული კავშირი გაწყვეტონ იერუსალიმთან და მერე სარწმუნოებრივი. სარწმუნოებრივი კავშირის გაწყვეტა ამცა შეშეს წმინდა ძეგლის ამ შემთხვევაში ცოდა თქვას ვეღარ კითხულო. ვერ წაიკითხა, რომ ევროპული აღარ არ შეშობილი. შესაბამისად ქართში ისევე გახდებოდა საზოგადოება ქართლის ურიათათვის ძველი არქის ებრაული ტექსტის ქართულად თარგმნისა, როგორც ეს გახდა ძველი არქის ისა ძველი ეპოქის მესამე საუკუნეში ალექსანდრიაში, სადაც ასევე ებრაელებმა შურით იუდეველებმა დაიბისნეს ებრაული და ბერძნული გახდა მათი შობდური და ეს ყველაზე ადრეული თარგმანი წმინდა ფილიპისა ძველი არქისა სეპტუაგინტისა, რაც შესრულდა სამღვდელი თარგმნის მიერ სწორედ ალექსანდრიაში, ის ბერძნებისთვის კი არ იყო აბერძნებული იუდეველებისთვის, რომ მათ წმინდა წერილის წაკითხვა შეძლებოდა. საკუთრივ ებრაული თემი ზრუნავდა მათზე, ისინი კი აიჩენდა. ისინი გაბერდება ესენი, ვინც სარწმუნოებას ისდევენ, არანებებენ მათ, რომ მოწყდნენ თავიანთ ძილებს და წერილს უთარგმნიან თავიანთ ენაზე, რომ სარწმუნოებრივი კავშირი კვლავ იგივე იყოს. ეჭვიარა იგივე თავი იქნებოდა ქართში. ეხლა ეს ძალიან ფართო თემა, ამას ჩვენ დღეს გარკვეულ გავეხები. ვახსა საბუნდო საყურადღებო თუნდაც ფილოლოგიური რაღაც ასპექტები ჩნდება ძველი ახლის ქართული რედაქციების შესწავლის დროს, მაგრამ ზოგადად მოყოლეს სავსები ბუნებრივია იმდენად იყო ქართლის სამოღვაწეო კულტურულ ისტორიულ პროცესში ხურიანი ჩართული და იმდენად არსებითი და სისხლოსეული ნაწილი იყვნენ ქართლის იმჟამინდელი კულტურის ზოგადი გაგებით. ისინი მიდიან, როგორც უკვე ამბობთ, წოდებაზე, წოდებასა ჯურისასა და წესსა ჯურისასა და წოდებასა მეფისასა და ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ელიოზისა და სიდონიას დედა განცხადდება მკითხველის წინაშე. როდესაც დარიგებას, შეგონებას, დამოწურას, როგორც სულიერ საგზავს, თავის ძეს ელიოზ ატარს იერუსალიმში მიმავალს. და ეუბნება, რომ ძალი დარჩენება უძალოს, როგორც უკვე ვთქვით, წოდებასა მეფისასა და შულსა წესსა ჯურისასა, გარნა რომელსა იგი განიზრახვენ, ნუ შეერთვინ ხოლმადვე ცნობაი შენი მან. საერთოდ გამიჯნა წინასავე თავისი ძე,
სარწმუნოებრივი კეთილ კრძალულობით გამშველადაქ ელიოს ამჩნევაში ესეი ნიმუშია თემი კრებულისა, რომელიც მის მარტო ელიოსი არა ამ დაბოზული ესეი გამშველული და შემონებული თელ კრებულსაც რომ აღარ გარდაუხდეს მონაწილე ღვთის მკვლელი უდევლებს რომელმა ჯვარს უნდა ასვან უფარო იემისავეღია არანაირ მონაწილეობას რა თქმა უნდა არ მიიღებენ და რატომ არ უნდა მიიღონ არგუმენტი რა აქვს ამ ღვთის საღვთო ქალს თავისი ძისადმი ისე უხვდება რომ ეს არის იგავი დაფარული საიდუმლოი დაფარული ხურიათაგან ხოლო წარმართთან ნათელ და ცხოვრება საუბრია სავსები რომ უხვადრებდება სიტყვაია სინაისაბერკოთაი და იგავი ბრძენთაი ოთხი პუნქტი აქვს მას არგუმენტად აბათის სათნო ქალს სიტყვაი სინაისაბერკოთაი იმ მოვლენის შესახებ რაც იერუსალიმში ხდება ოთხი რამ გვაქვს უნდება სიტყვა ის ნაისაბერკოთაი იგავი ბრძენთაი საიდუმლოი დაფარული ხურიათაგა და წარმართთან ნათელ და ცხოვრება საუბრია წმინდა წერილში გადასულებულია როგორი გამონათქვამდე ერთი სისხლისგან გამარტებული და ისედაც ნათელია ოთხი უისხოს განკაცებულ მესიას წინა საბერკოთა სიტყვა მხოლოდ მესიის განკაცებაზე იყო გამომდინარე იქ რომ მთელი ძველი აღთქმის გაქვთ წინა საბერკოთა ახალ აღთქმაზე უბრის განკაცებაზე და აბსოლუტურად არაფერს სიტყვაზე ესა არსებობს ცოტვით დაცემულ კაცობრიობას მოევლინება მაცხოვარი ანუ გამოხსნელი გადამჩენელი სოფისა და ის გამიხდის მან და ის არის მესია მესია რომელიც ნიშნავს ცხელს იგივე ქრისტე ებრაულად არის მესია რომელსაც ეწოდება იესო ანუ ხსნელი გამიხდის მაცხოვარი იესო ქრისტე ქართულად მოთარგმნით ნიშნავს ესე იგი მხსნელი ცხელი ხსნელი როგორც მონებრივი ცხელი როგორც კაცობრიობის მქონე და მთელი ქრისტიანობა ამ ტერმინში სახელში განკაცებული ქრისტე გადაგები გახდა აი ამაზე არის მთელი ძველი აღთქმის გასამოთხელება ამიტომ ეს ხალი უნდა რა როა ეს წინასაკუთრეთა სიტყვა აშკარად მიიღეს რომ მესიის შესახება ამ თემის მოვლენები რაც იერუსალიმში ხდება ბრძენთა იგავი მხოლოდ მას ეხება მithumetes ყურიათაგან ეს დაბალული ხდება იმიტომ რომ დაბნელებული არიან ისინი ვერ ცნობენ ჭეშმარიტებას მაგრამ წარმართთა ნათელი და ცხოვრება საუკუნო გახდება თელი მოძღვრება გადასცა მას განუშვალა მოძღვრები ამიტომ არ არის ხეთის ებრაელებო ოდნავადაც არ გაუხდება თანამოზიარე ამ უკეთეს საქმეში ინდევიდებს ეს ხდება საფუძველი ისა რომ ღმერთი უფალი ღმერთი ისათნოებს უბიწოებას მოძღვრებაში ჭეშმა ძველი აღთქმის მართალთა მოძღვრებაში გამხარებულობას და ამ მოძღვრების შეუმხალავად გამსვლელობას ქართლის ებრაელთაგან და სწორედ მათ მიხმადებს ყველაზე დიდ სიწმინდეს თავის კვალს. როგორ დღესაც არის ეს დამკვიდრებული წესი ეკლესიაში, რომ რაიმე სიწმინდე არ შეიმოკეთო და უცნობურ გარემოში აღმოჩნდეს. და შეიმხალოს ის სხვა თუ არაფერი დამკვიდრებული წყალის კი სამდოროპირი ხომთვის აფხილებს, რომ ეს ისეთ ადგილას დაყვართ დაიმრება, სადაც ისეთი შეუბილწავი ან მიწაიოს ან დამახეთისა და ან დაასრულოს, რომ არ შეიმხალოს. ეს სიწმინდე და სიწმინდე როგორც არის ყვარტი უფრისა რომელსაც ფათაშოვის ქართლის ცხოვრებაში ეწოდება თვითონ აი ამ სიდონიასთან ეწოდება რომელიც მიიქვამს მას უსასურველესი ყოველთა სასურველოდ აი ესეთი ეპითეტიოს ყვარს და ცხადყოფს ამ სიწმინდის გამოჩეულობას ასეთი განსაკუთრებული სიწმინდე ვეღარ დაიდებოდა ვეღარ შენარჩუნდებოდა იმ ჟამად შემიწულ იერუსალიმში უფლის ყოლად პატიოსანი სისხლით მორწმუნ იერუსალიმში და ეძიებს ეს სიწმინდე იმწმინდა აგის როგორც სანაწილე როგორც ზიარების სიწმინდე სანაწილეში ჩაიდება და ეს სანაწილე უწმინდესი ჭურჭელია ბარძიმში დაიწალება ბარძიმისებ ამ სანაწილისებ განცნობილ ადგილს ჭურჭელს ეძიებს რომ იქ იყოს შენახული თავის შარმანი ასეთ ადგილად ჩანს მხოლოდ მცხეთა იმჟამა ვიდრომ მცხეთა გაუხდა თანაზიარი ამ საყოველთაო აღხედებასა და აჯანყებას განკაცებული მესიის წინააღმდეგ გონებათა მდებულ იუდეველთაგან ამიტომ გამოირჩევა ამ აქედან ეწრევა დასამამი მთელი სიწმინდეთა შემოდინებას ქართლში რაც იმდენად მოცულობით ხდება რომ მოქცევა იქ ქართლისა ის ერთ-ერთი გადამწერი თვითონ ტექსში ურთავს თავისი გრძნობების გამოხატვას ფრაზას რაც უშუალოდ გადამწერის ფრაზა თუ სხვა რედაქციებში არ ხდება ნეტარ მას ჟამს რა იგი იქნებოდა ანუ ეს რა მოვლენები ხდებოდა ცხეთაში
და აღფრთოვანებული გადამწერი თავის განწყობას ტექსტშივე ჩაუტავს. იქ შეიძლება აშიაზეც იყოს და შემდეგ შეიძლება ტექსტში იმდენად ესე იგი დასაბამი ხდება ეს მოვლენა, რაზეც ახლა შევსვამთ მთელი შემდგომი სიწმინდეებისა. ჩვენ ახლა მისაკითხებზე ამჯერად უბრალოდ წარმომავლობას, სულიერ ისტორიას მოვლენებისას ოდნა რაღაც ესკიზის სახით წარმოადგენთ. ამას მეკუთვნება ფტიშობის სიმპტომირობის დამკვიდრებული თემა, იმიტომ რომ ოდესაც განაცხადდება ის რეგიონები, რომელ მოციქულმა რომელ რეგიონში უნდა იქადაგოს, ასეთ დროს ვის შეიძლება უნდა ხდომოდა წილა ლიბერია, თუ არა მას, რომლის საყვარელი ძის ყვარდი იყო დამარხული. იმიტომ რომ ყველა წმინდა მარიამი არა მხოლოდ დედა განკაცებული ღმერთისა, არამედ ხორციელი სიყვარულითაც უყვარს თავისი ძე, განსაკუთრებულად და ყველა სხვა დედაზე აღმატებული დედობრივი ზონ, იმიტომ რომ ის ყველა გრძნობა თვითონ სულიერებისებით ყველასთან გამორჩეული გახდა. ამიტომ მისიეს განსაკუთრებული სიყვარული თავისი ძისადმი, შენ შეგვიძლია ანალოგიით გავლოთ, როგორც ყველა მშობლებმა თავისი შვილისადმი. და როდესაც საკუთარი ძე ხორციელად მიუცნობელია, ასე დროს სამოსელი გამიახია თვითონ მის მაგივრობას, დღესაც აი ტრადიცია შემოჩენილი, სადაც შორულ მხარეში რომ დაიღუპება ადამიანი და რეთობა, მის სამოსელს გამოასვენებენ და მასზე ხდება ეს დათირება და სხვა. სამოსელი ხდება სხეულის ნაცვლად და უფალი, რომელიც ხორციელად ამახლდა ზეცა და არავითარი ნიში ამქვეყნა, ხორციელი ნიში მისი ყოფნისა არ დარჩუნდება, მისი სამოსელი კვართი არის ნაცვლად იმ სხეულისა. ამიტომ სადაც ყვარტია და მარხული, ჭეშმარიტის ამქვეყნიური ხორციელი სამყარო ისა იქ არის. უდიდესი სიწმინდის ნიშია იერუსალიმში ის აკლდამა, სადაც უპალეოლოგი ზღვავი უტისხეული იყო და სვენებულა ის სხეული ზესად ამახლდა. ყვარტის სამარხი ცხეთაში ანალოგია ის სიწმინდისა, რაც იერუსალიმში, მაგრამ უფრო მეტია, იმიტომ აქ ხელშესახებული იქია ის სამოსელია, რომელშიც ის გამწუხილი სხეული უტისა იყო გახვეული. ამიტომ ეს განსაკუთრებული სიწმინდე რამდენადაც ხეთაში იყო დაკრძალული, ამ ყვართისადმი ვიზიბულობა აქვს მთელ ქრისტიანულ მსოფლიოს და პირველ რიგში იმ პიროვნებას, რომლის ძის ყვართიც ეს იყო, რომლის უსაყვარლესი ძისა. ამიტომ ყველა წმინდა ღვთისმშობლის ვიზიბულობა ქართისადმი იქნებოდა აბსოლუტურად განსაკუთრებული, მისი ხორციელადაც უსაყვარლესი ძის სამოსელი, რომელიც მან თვითონ მოუსოლა აქ იყო დაკრძალული. და ეს მხარე, რომ ყვარტი განსაკუთრებული საძიებელი იყო და იზიდავდა მომდევნო მოგვიანებით წმინდა ნინოსთვისაც ეს გახდა განსაკუთრებული, რათასა სტიქიურად აფექტურად კი აღმოსულა წმინდა ნინო ხარში, როდესაც ის გაქრისტიანების პირველ ესე იგი ფაზებში, ასე ვთქვათ, როდესაც გაქრისტიანების პროცესი მიდის სამპიროვნებისა, ის მიათხოვი ასეა დასენები მოგზაურს, რომელიც პირველ მოძღვებას გადასცემს მას და თხრობასაც გადასცემს უფლის შესახებ. პირველი რითაც დაინტერესება დაინტერესება წმინდანო რაში კითხვა, სადავეთ სადაა სპარკი უფლისაჩვენ და ამაზონ პასუხებს ეს პირველი მოძღვარია მისი წმინდანოს, რომ ჩრილოის მხარეში გაგზავნულია ეს კვარტი და აქედან უეშვება წმინდანო, რომ კვარტის სამარხი მოიწვიოს. თუ წმინდანო ეს ქართული სულიერ ახალგაზრდა და არ უშინდება არანაირ დამკვირვებას და ასეთი სულიერი ტოლობა აქვს ყვართისაკენ, თქვენ წარმოიდგინეთ ყველა წმინდა მარიამს დამხრევა გაცილებით მეტი და გამოზომელი სიყვარული იქნება, ჯერ მოეხება ჯერ ყვართისადმი და მერე იმ ადგილისადმი, სადაც ის აი ამგვარი დაკრძალულობითა და შენახულობით არის დასული. ამიტომ ციხტომილობაც მეტი მას მოგასალმებთ ღვთისმშობლისადმი, ხოლო ამას ეკუთვნება განაწილდა ფეხები სხვა ვის მიესმოდა საციხვედროდ ხატრი, თუ არა სწორედ მას, ვისაც ყველაზე მეტი ამ შემთხვევაში უფლება ჰქონდა ხარჯზეო იქ წმინდა მოძღვრება გაერთიანებული. ახლა ამ საკითხს ჩვენ ვდოთ ქრიანობაში ესკიზის სახით წარმოადგენ და უფუნდებით იმ ძირითად თემას. მოივლინება რა, დაიგზავნება რა ქართლში და ცხეთაში უფლის სამარხი, აი ეს ხდება საფუძველი ცხეთასა და იერუსალიმ შორის უკმო, ესე იგი უკეთესი კავშირის დამყარების. ამით გარდა ამ ჭეშმარიტის სამარხი ისა, სადაც არის, იქ არის ჭეშმარიტი იერუსალიმი და აქ არის ჭეშმარიტის სამარხი, იმიტომ რომ აქ ხელშესახები ნიში უფლის ხორციელებისა, სწორედ მისი ზეი უკეველი კალპარტია, როგორც მას ეწოდება წმინდა სახარებაში. მაგრამ ეს ერთი შტრიხია, რაც აბსოლუტურად ასაჩინო ცხეთისა და იერუსალიმის უმყარესი და უკიდრესი დაკავშირებისა. მაგრამ ეს რომ რეალურია და ეს ასე ვთქვათ კვლევითი ფანტაზია და ჰიპოთეზა არ არის, თვითონ ის თხრობა
как и функционируется у нас в этой сагадатуре, но не знаю, кулам гарзелдеба уцнеба, кулам гарзелдеба уцнеба, не са хвейлазим тавари уцнеба, да хвейлазим тавари амбави. Ам зекши, да сэрдо хвейлаз ква зекши, рарвана сатхи историули моуляневи сахцера, вконда, газграху. Рарвана мэна сгулисмо, гулисмо плавац тхробас, элиози садац, нега синориас, деви шесаке, соре дуги чуацмис шанс, Dolayısıyla pirleri samşu abi, ama pirleri losmani. Asenlik izgan, ama asenlik izgan, sonra da okur bir tane situasyon nazarı. Ama yine çalak izgan, problemat, çuvar sunda, su supari, ta kveri, kvez dağkıraz, pirlo losmaz. Ez hıma, sak bir olad, kaxtiyen deba, ham pirlo mevis. Tsketaşin hopis, eylülse de sunumiyaz deviz, otas menabde, Ama ben asasöre kabul etsa hissetti. Sakın öyle bir konu da bana sas analogi yarar. Şöyle namı içiniz, yavsı bovelay. Kalbiz bile olmalı ya, orası bir güna kalz. Çeşmerdi, bu ağrısa da bat evli sakın öyle bana. Bak ya, am bu ayı ra, da bütün öte sayf nesiyot iyi akşi. Koyla zoklu değil, da trakikul bovel asan. Da kavşevi, fin gavre da olur. Kalbiz bile olmaz son, nabaca bole başı zarno sakın da, nabaca böyle bir köpeğe ezberzeye da, kamo yukunde bina ambavi. Sa absolutura zarno güveri, hiç oda da o mayizici. Sakınlıysa, sevgili sunumatıysa, taşlı bazı gerçeği varmış ama birazdan bahsettiği habis bunu da çene esmoğlu'yla kalmayı buna. Gerçekten hobita geliyorsun da hobita öpe esedi modena, ona zaten umralı katın büyük modena ve şey tutuyor bak. Tıkhe taşlı, bu esma adam ya sıkma, çoğarç bir şans, bu insan bir pirveri sanatçıvayı sanıp bir öde lüksmiz, bir kere bilsa, bu kveris bile pasenekizden. Raşans pasenekman Yerusalem, Dağkırlar, sınırlar, sabahız, kveri, hımayi, esma, akam, sıhhetası, dedası, yozisa, da ikra çıkı alam, sarı dedakas var, ma, ise bir zmına, özellikle, ise bir metroyeli, muvdenizler, bonsemi, verenayi, sıhhası, bak, ve şehti, verz, ikhuyla, rahaza, atazbari, ba, ikhetta, zolikatu, temiz, farolu, ve ver şehti, zimaz, yes, sipa, paktokuyor, çeyin, metos, katul, mena, mampirom, nevi, sayam, konkretu, მოქმედება საჩუქრა. იმიტომ რომ თიქოს ეთიოლოგიურ ქვარაღაზა სხვაგვარად გამაგა ესა ერთადერთი გამოკვეთილი კონტექსტი ამ ზმნისა, რომელიც ამის შემდეგ აღარ მეორდება. იმდენად განსაკუთრებულ კონტექსტში უნდა შევიცეს და იქ ჩხია. წარე და მე ახმოთმავს იმ უდიდეს და უკვდავ სიტყვებს პირველ სრულღვთისმეტყველებას განკაცებული ღვთის შესახებ. Რომ ვის მოკლე სიტუაციაზე სიყო შემოქმედი სოფლისა. Asiye nasıl demiyor? Bohkat, tavisa, krizisa, maskoları, tam ter ikmeni kişem okmedisa. Hebrelis mi bakarsın? Şimdi bu mağzeliye bir şey emosyon bir numara bak, onu sen sasını verilen o iyi koyun. Tavis tavze godet, vay ne olur, anı kumadaya mı diyor, ahal kartına da benim tarzı var mı bu? Roma bu ne nasıl şaşırsın ebo diyor. Anda ne de o problem Mugdari var, onu savunuyor, bu akla kaybolmuyorlar, benim Sicilya'nın da uçtuğum, o ilk seviyem, her evi de Sakınlı evi CD'ye temsilciyiz başta bir zamanda. Anne de başka kopyeli kalmadı, anne de var yok. Mayın sonra bir kumdeniz, duruz, ahmak uçuyor hakkında duruza, tavis tavad estrage diye aslında, tavis tavuz, godev sanat üstüne, ay anduğa yüme duruma bir şey yapma, bas, asedi gibi trageniz, hortsiyeli bozma, ama bu sefer, inden adın ziliye, bizi, bunu suhili, bu, amsikoliz, namtarımız, tanamiz, Kamuta ölçüsün, sade sunur ama da her tadeli duatana cuartısını yaptı, İbrahim'e ilgâh gibi, İstoryo ilgâh gibi, Upatan. Upatan tane cuartısını zorla da sunduymuş olabilir. Koyla Moğazı ya, koyla Mardu'yla hiç cuartısını, cuartısını Upatan etten de Nakil Adamiye'nin oyun akılda, iz Suriye'de cuartısını da hep biz de akıya ve sayın bulan akılda bizden. Bakın, bir tane ilgâh gibi, İstoryo ilgâh gibi, Arasken, Trez, Artsev Kiskova cuartısını yaptı, Artsev Kiskova Moktine buluyor. Upatan, Tanalımız, tanıtıcımız, bizde de historia var diyeceğiz. Ama bu varım sanki biraz Martin'de de böyle bir şey mi var? İspanya'nın kilolu başı, tam bir onun biz, Eliyosu satasıyla mı yazdıyız? Sene bana testa, sonra kardamal, arası ötres, neviz şöyle olacak. Arabi suarı seni bayım, bu sopatan da karda am oğazı da batla sarar. Arabi biz indiriz, tanıcımızı da orta olur. Ama eskiden öyle bak, ama hiç aparas kendine sahipsulla, sarı tuvar istiyorlar, mesela gaygona, samşuar isma, da pakto buyla dayıras kula, tavis tavis yine şu bizi sarı arasında neşin olalım, armoyu kırıyan tipler martlan ses mokta, ama
საშინელი თეორია რომ შეზღუდული ქრისტე არის უნდა აი ეს მოვლენა როდესაც მოხდა პარასკევ დღეს თანაჯვარცმული გაუხდო და ეს სახელის მიიღო პარასკევ დღეს თანაჯვარცმული და პირველ მარტი ასე ეწოდება მათ კალენდარში და სერვის ხსენებაში ხსენები ამ მოყვაცისა ამით როგორც გვიაღნიშნეთ ის გაცხადა რაც გვეკითხეთ რომ იერუსალიმიდან ცხედამდე გახმიანებული ხმა უმხარესი სულიერი კავშირის დამფუძნებელი წარმოჩნდება იერუსალიმსა და ცხედას თანაშიანი ინტერესი ეთილობითა და იერუსალიმის მადლმოსილება გადადის ცხედაზე იმიტომ რომ იქ ეს მადლმოსილება რაც იერუსალიმს ჰქონდა შეურაცხეს შეგილცეს უსაშინლესი ბოროტმოქმედება გასულეს ხოლო ცხედაში პირიქით თანაჯვარცმულად გაუხდნენ უფალს თუ იერუსალიმში მოაკვდინეს უფალი თუ იერუსალიმში ჯვარსაცვეს უფალი ცხედაში თანაჯვარცმულად გაუხდა მოღვაწე რამხელა განსხვავება მოღვაწეობაში აქ სიდიადე განკაცებული უფლისა განჯვეტილია და უდიდესი გულისუფლი მისი მოკვდინებისა სიკვდილამდე გულისუფლი და თანამოკვდინება ჭეშმარიტად მასთან ერთად და შემდგომ ეს უარყოფა და სიმონიას დაგრძელდება ორივე თანამოღვაწე და თანაჯვარცმული გაუხდა უფალს და შესაბამისად აქ თანაჯვარცმული ხდებიან ცხედაში ერთდაიმ ეპოქაში იქ პირიქით ჯვარცაც მომენდა მოამდინებდნენ უფალს აი ეს უდიდესი განსხვავება ამ ორი ქალაქის მადლმოსილებითი განსხვავების წარმოჩენისა იერუსალიმის მთელი მადლმოსილებანი ცხედაში რადგანის განიშვალება ცხედა და აი ესედება საძებნოდ იმას რომ ცხედა შეიძლება ახალ იერუსალიმში მაგრამ ეს მომენა ჩვენ რა შინაარსზე განახლეს ახალ იერუსალიმში ჩვეულებრივ როგორ გაიგება როგორც საზოგადო სიტყვა ახალი ვინმეს რომ ეწოდება მაგალითად ახალი პავლე არის ეს გამოთქმა ახალი ბესედიელი ახალი მოციქული ახალი მარტვი ნიშნავს იმ ძველისადმი მსგავსებას რომ იყო ის მეორე სამას ნიშნავს მეორე ნიშნავს პირველისადმი მსგავსებას წმინდა ვიყო მეორე მოციქული ნიშნავს პირველი მოციქულთან მარტ მსგავსებას და სხვა იმ მსგავსებითი შინაარსიავს მეორეს თუ ახალს ჩვეულებრივ გაგებაში და ცხედასაც ვინც ახალ იერუსალიმს უწოდებს აბსოლუტურად ყველა ახალ იერუსალიმში ამგაგებადი რითი ემსგავსა ცხედა იერუსალიმს ისტორიული ცხედა ისტორიული იერუსალიმი ამ ტოპონიმების სხვადასხვა კუთხე ამგაგები რომ ბაზა იერუსალიმს მსგავსი გახდა იერუსალიმსა და თითქოს ეს არის მისი ახალ იერუსალიმი ეს შინაარსი ახალს და მეორეს აქვს სიტყვა მეორეს და სიტყვა ახალს მაგრამ ამავე და მეორეს ყოველთვის შინაარსი მეორე ყოველთვის პირველის ბაზრებია მაგრამ ტერმინ ახალს ამოდროს აქვს სხვა მნიშვნელობა მარტო ეს არაა მარტო ის შინაარსი არა რაც მას მეორესთან აიგივი აქვს სხვა მნიშვნელობა და ეს მნიშვნელობა ჩვენ წინაში ვხვდება კონკრეტულად იესო ქრისტე განკაცებული ყოველთან დაკავშირებით როდესაც ის განკაცდა მას ეწოდა ახალი ადამი მაგრამ არა იმის გამო რომ ძველ ადამს იხბაზა და ძველი ადამის გავსი გახდა პირიქით შეენაცვლა მას რომ ის დანაშაული რაც პირველმა ადამმა ძველმა ადამმა ნამდვილმა ისტორიულმა ადამმა ჩაიგინა ის გამოესილა ანუ ახალს აქვს გამოკვეთილად შენაცვლებითი შინაარსი რომ ძველმა რაც დააშალა ის იქნეს ამ ახალისგან გამოსხივული ისე რომ ხოლმე დაგიშოვოს ეს ახალი ევა ძველი ევას პარალელში მაგრამ ძველი ევა ვინ არის და ვის ეს ხალხი ქრისტიანობიდან პირველად გამოცა ნეგატას და ინდუსიონელი როდესაც ის თეთრი დიდი საგრისო მოვაზე და ქრისტიანული იუდიდე პირველი ევა და პირველმა ევა გველის სიტყვა მიიღო ის დაორსულდა გველის სიტყვი და წარცმენა და დაღუპო უშვაკაცობრიობას პირველმა ხოლო ახალი ევა უბიწო მარიამი ღვთის სიტყვით დაორსულდა და ცხონება და გამოხსნა უშვაკაცობრიობას ანუ შენაცვლა მას ის დანა გამომსხივებლობითი შინაარსია ახალ მე ახალი ვარ არა იმიტომ რომ მივბაზე ძველს არამედ მისგან ჩადენილი დანაშაული გამომისმინე მისი მაგიურობა ვიტვირთე და სადა რა სიმაღლეზე ის უნდა ყოფილიყო რა ვერ შენაცვლა ეს სიმაღლეზე შემენაცვლა რა ის სიმაღლეზე ყოფნა და მდგრადობა მე ვიტვირთე რა სიმაღლეზე ყოფნა ევალებოდა იერუსალიმს როცა უფალი გამკაცდა რადგან თვითონია ხა სწორედ მესიის მოვლინებაზე წინასწარმეტყველებს სწორედ იერუსალიმში იყო პირველში მოლოდინი რომ დადგებოდა ჯამი და ეს წინასწარმეტყველება აღსრულდებოდა და მესია განკაცდებოდა საწარმართი სადაც საერთოდ იყო ცოდნა ღვთის განკაცებაზე აღარ მოლოდინი იქ არ იყო ისრაელში იყო ერთადერთი მოლოდინი განკაცების
მაგრამ მოხდა ეს მოვლენა და არავინ არ მიიღო იმდენად დამდებული იმ ამჟამად პირველ საუკუნეში იერუსალიმელი სამდომობრივო არათუ არ მიიღეს მაგაცებული მესია პირიქით როგორც უკვე აღნიშნეს უარყოფინეს ის ჯვარსაცვეს და საშინელი რა დანაშაული განუზადეს საკუთარ თავს მათ ევალებინათ რა მთელი წარგერები გულგასწილობით რასაც ელოდა მთელი მოთხმა ისრაელისა ეს აბსოლუტა რა შეგებებოდნენ უდიდესი სიხარული ამაზე დიდი სიხარული შეუძლებელი აცხადოს რომ მოვიდა გადარჩენილი მაცხოვრა ეს ოფისა ოდნას სრული დაცემული გასულება უნდა ახალგინოს და დააბრუნოს კვლავ იმ თავდაპირო დაუსრულებლობაში იმ მეტალურ მდგომარეობაში რაშიც შეიქმნა თავდაპირველად ადამი ეს მოლოდი იყო იერუსალიმში სანამ ჯერ კიდევ ძველია ეკლესია თავად იერუსალიმში უბიწოწოდებას ინარჩუნებდა შეუთხალავი იყო ეს მოძღვრება ეს მოძღვრება ამ მოძღვრებით შემოვიდა ეს ძველია ეკლესიას ხალხში ებრაელებმა მაგრამ ხალხში ეს მოძღვრება არ გაუყვარდა ასევე შეუმღალავა და უციკლო შენარჩუნდა განჭვედა იმ პირისა რომელიც უნდა განკარგოს ყოლაზნა სამრისი დორე ხილოტასა იერუსალიმში დაიღვა დაბრუნდა და ეს განმარტებული ეკლესიის მამათაგან ერთ-ერთი ბიჭი მოღვაწეა, რომელიც ზერმიცებით ქრისტეს კითხვენ ამ საიდუმლოდ. ეს გახლავთ მეხუთე საუკუნე, მეოთხე საუკუნე მოღვაწე, წმინდა კირილე ალექსანდრიელი, რომელიც წმინდა სახარების განმარტებისა და სამშვიდობო სახარების განმარტების უზარმაზარი შრომა, მოცულობი და რაღაც გრანდიოზული, ერთ ადგილას და ეს მისი სამეფო პედანტები ჯერმე გამოაყენეს ევროპითაც და ასევე ზეპირი უცხებითაც სხვადასხვა სახით. ეს მოღვაწე ესაც უფალი განკაცდა ისრაელში კვლავ დაცული ყოფილიყო სარწმუნოება უბიწოებით მართალი სარწმუნოება მთელი გულით უნდა შეეწყნარებინა ისრაელს განკაცებული ღმერთი და ასეთ შემთხვევაში ის გახდებოდა ისრაელი გახდებოდა ახალი აღთქმის ეკლესიის დიდი ნაწილი ანუ მთავარი ნაწილი შემადგენელი ნაწილი მაგრამ დაბრმავდნენ რა და მტრად გაუხდნენ შემოქმედ სოფლისა და მოავლინეს ის მეშვი ცხონდა მხოლოდ ის ეტანო მცირესი ნაწილი, ხოლო მთავარი და დიდი ნაწილი ეკლესიისა გახდნენ წარმართნი. რომლებმაც მაშინ ერწმუნეს მესია, თუმცა არანაირი ბოლოდინი მესიისა არ ჰქონდა. ხოლო ისინი, რომლებიც ელოდნენ და ცესით ვალდებული იყვნენ, რომ მიეღოთ წაგერები, მათ დაიბრმავეს თვალი, გული და გონება და განუწყვეტლეს უფალს. ასე რომ იმ სიმაღლეზე ყოფნა მართებდა იერუსალიმის იმჟამად, რომ მთელი ეს წინასამეტყველებითი უცხება მესიის განკაცებისა მართმუნებაში სოცხალი ყოფილიყო გზნებარენი ყოფილიყვნენ ამ მოლოდინით და როდესაც ეს მოლოდინი უკვე ხორც შეისხავდნენ რაღაც წარმოუდგენელი განსაკუთრებული სიხარული შეეწყნარებინა განკაცებული ღმერთი მათ პირიქით მაგრამ სად მოხდა ეს სად არ დაიღვა უფლისადმი ხედვა სად აღსრულდა ის რომ უფალი მთელი წაგიერებით მიიღეს და არათუ მტრად არ გაუხდნენ მას პირიქით გულის ტკივილით მასთან ერთად ჯვარცმული აღუდგნენ და თანამარტვილებად ოფისა შეიერთა. ეს მოხდა მცხეთაში, ამით შეინაცვლა მცხეთა იერუსალიმის. იერუსალიმმა თუ არ მიიღო მაცხოვარი, მცხეთან მიიღო და ეს მიღებულობა მცხეთისა მაცხოვრისა გადასწორდა ამაზე დიდი გადასწორება შეიძლება. თვითონ მოწამე გადასწორებას ნიშნავს მოწმე ნიშნავს მოწამეც არაფერ, მარტვილი ნიშნავს დამადასტურებას, დამამოწმებელს და როდესაც ამ დაბოსების გამო თავს მოკვეთენ და ფიზიკურად სპორტდნენ, ვინც დაემოწნო და ამიტომ შეიძინა მეორე შინაარსი მოცადნენ, როგორც ტანჯულმა და სხვა. პირველად ნიშნავს სასამართლოზე მოცადნენ, იმას ეთქვა მარტივი რაღაცაზე, როგორც დღეს მოწმეარი. მოცადნე არ იგივე მოწმე შინაარსი, არაფერი მეტი აბსოლუტურად. მაგრამ როცა მოცადნეობის ამ დაბოსების გამო თავს მოკვეთენ და ახლა ტანჯვა შინაარსი გაორბიხარ, პირიქით სიხარული იქნება. ამის შედეგად ამ მოცამეებს შეიძლება ეს სხვა შინაარსი. და აი ეს მოცამეობა უფლისადმი, რაც აღსრულდა ქართლში, აქ მოცამეთა გამოაჩინეს ცხეთას, როგორც ჭეშმარიტ წიაღს, სადაც უფალი შეიწმინდა და უფალი უნდა შეეწყნარებინა იერუსალიმის მთელი წინასამეტყველებანი ამაზე იყო. მაგრამ რომელი აღმოჩნდა ეს იერუსალიმი, არ აღმოჩნდა ისტორიული იერუსალიმი, არ აღმოჩნდა ისრაელის ყოფითი ისრაელის დედაქალაქი, აღმოჩნდა ეს სულიად მაშინ უცხო მხარეში, ქართლის დედაქალაქი მცხეთა. აი ამას ნიშნავს იერუსალიმი, ახალი იერუსალიმობა მცხეთისა, კი არ მიჰყვაზა იერუსალიმს. იერუსალიმში ჩადებული დანაშაული ძალისამებრ გამოისყიდა. ძალისამებრ გულდება აბსოლუტური გამოსიმდურობა მთელ გაცხოვებას უკავშირდება და ეს ხომ ხარია, მაგრამ თავისი შეძლების პარალელში მცხეთაში მოღვაწე
Եբրայերենում, եբրայերեն ապելաս նամորջովում, որովհետև սամտերո խազիսան իմ է, թույտ Էլիոսից դա Էլիոսի ուտերի ավտա, ծորիարդուս եկրեսի ուտերի, դա դետաս, Ravanis'in bu şeyin söylediği tavsiye, taşınsa bana mesela imkanı biz
განსაკუთრებული საიმუნოლო სამყოფელი, სადაც ეს პარტია დაკრძალული. ეს უნდა ყოფილიყო კიდევ აღნიშნავ წესი იერუსალიმი, პარტიის უნდა დამარხულიყო, იმ სამარხში უნდა ყოფილიყო წესი, რაც მის სამარხი იერუსალიმში არ დამასახაც იყო, ისი სადაც ის ყველა რომის სხეული დაიო, ხოციერის სიკვდილის შემდეგ. მაგრამ იმ მოსმინდურებაში პარტიის დატოვება არის საფრთხო ოკალმა და მიამდინა იმ ადგილას, სადაც ეს სიწმინდე სამოძღვრო მიწოება აბსოლუტურად დაცული იყო. აი ეს გამოარჩევს ხეთას, ამაზე მაქვს მე ხაზგასმა დღევანდელ ხეთას საუბარში. ეს გამოარჩევს ხეთას ყველა სხვა ადგილისგან, ყველა სხვა ტოპონიმისგან, ყველა სხვა ახალ იერუსალიმისგან. ახალ იერუსალიმს აბიაბერად ეწოდება, მოსკოვთან ახლოს არის მონასტერი ახალ იერუსალიმს ეწოდება, ბულგარეთში ყოფილა როგორც გარეგე, ასე რომ ყველას ერთი შინაარსი ეწოდება, მსგავსი იერუსალიმისა, ბაზრული იერუსალიმისა. არც ერთს არ ეწოდება იერუსალიმის დანაშაულის გამოსხივი შინაარსი ახალ იერუსალიმი. ეს ეწოდება მხოლოდ ხეთას, ესაა მისი შინაარსი, ცხელის ამ ქალაქის და დედაქალაქის შინაარსი და სხვათა შორისაც ხეთას წმინდა ქალაქი ეწოდა. ეს ძალიან გამართლებული ლიტურგიული ხედებაა, მაგრამ ჩვენ უნდა ეს ავაღიმოთ, ხეთა არ არის უბრალოდ წმინდა ქალაქი, თუ ის ახალი იერუსალიმია და ჭეშმარიტად არის, ასე იერუსალიმი ეკლესიის მამათაგან ერთადერთი სახელწოდებით არის წოდებული, რომ ის არის მართლმადიდებლობის დედაქალაქი, როგორც ეწოდება მას სხვადასხვა მოღვაწეთა ხომიგიებში, ეს ანდრია კრიტელი იქნება თუ სხვა, რომ ის არ დედამიწის ცენტრში, გოლგოთა არის დედამიწის ცენტრი. სხვადასხვა ის მთა, ამ ცხეთაში, სადაც ხეთი ჯვარია, ტაძარი დღეს და სადაც თავის დროზე ის ყოლა როშნელი ჯვარია, იმართეს უდიდესი სიწმინდე, რომელიც აბოლოებს ცხეთის გარდაქმნას იერუსალიმ. თუ ცხეთის გარდაქმნა იერუსალიმად იქცევა იმ ხმოვანების პირველ მოცემით, ცხეთამდე ჯვარს ნიჟავს სამშვალზე კვერის დარტყმას მოუკავშირდება, ეს პროცესი ბოლომდება ცხეთაში, იმ მთაზე, რომელსაც შემდეგში გოლგოთის მთა ეწოდა, პატრიარქი სიტყვა ეწოდებოდა. აი ამ მთაზე ყოვლად პატიოსანი ცხეთი ჯვრის აღმართით, ამ საკვირველებითი ნიშით, რომელიც გახლავთ იგივე იერუსალიმის გოლგოთის ჯვარი. ნივთიერად ის სალკიანი სამია, მაგრამ როდესაც ცხეთი ჯვარი არ იმართება, ამავე ოცემაში არის აღწერილობა მარტვილის ამ სრულყოფილობის დღესასწაულის შემდეგ, დღესაურჩევანსა, როგორ ხდება გამოცხადება ზეცაში ჯვრისა. და ერთ-ერთ ხანაზეში ნაუცებია განმარტება, თუ რა ჯვარია ეს საშინო გამოჩენა. ესე იგი არის თავისა, თავად იგი ჯვარი უფლისარი, თავად იგი ჯვარი უფლისარი არის იერუსალიმის გოლგოთის ჯვარი. ეს ჯვარი საკვირველებითად ზეცად ჩინებული ჩამოინაცვლა, თუმცა მთლიანად შეენირთება და შეიმშვალება ცხეთის ცხეთაში აღმართულ ძელს, იმ ხისთან გამოკვეთილ ჯვარს და ეს გარდაქმნის ცხეთის ჯვარს იერუსალიმის გოლგოთის ჯვარს და ამიტომ ეწოდა იმ მთას გოლგოთა, სადაც ცხეთის ჯვარი ეწოდა. და სხვათა შორის პოსტამენტი, ანუ ცხეთის ჯვარი, სადაც აღმართული ქვემოთ არის პოსტამენტი, ანუ საგრარი, რაც ისე ჯვარი დგას, მას აქვს წარწერა, ძალიან მნიშვნელოვანი წარწერა, მისი ტექსტი ჩვენ ამბეჯები გამოაქვეყნეთ, სხვადასხვა განმარტება ჰქონდა სხვადასხვა ბიქოს. ესე იგი, ჯვარი აღმართა მსხვერპლად ხომისა, მე ერთეული სიმბიო ასოაკია და ლისა ბოლომდება. აი ისინი რა უნდა წერებულიყო, რა თვალსაზრისია გამოეთქვა, მომავალისა, ნათესავისა, ასე შემდეგ სხვა. არადა იქ ეტევა მხოლოდ სამი ასო, ცალკეული ფეხები და აშკარა არის მიღებული ეს იყო იქ ეწერა ცხეთისა მსხვერპლად ხომისა სოფლისა. ეს არის მიღებული ტრაფარედი წმინდანებს, რომ ის გამოჩნდათ სოდათხოთა, იმიტომ რომ არარსებობს წმინდანებსა და სიწმინდეთა მოღვაწეობაში ეროვნული შემოფარგლულობა, რომ ეს აბერისთვისა, ანუ ის ზოგადი მსოფლიო მოდენა, ისევე როგორც კვართი უფლისა, ეს არა ეროვნული სიწმინდე და აბსოლუტური უყურება და აბსოლუტური მიმეგას ერთვას, ისევე როგორც არც ცხეთი ჯვარი, არც ცხეთი ცხოველი, არც რომელიმე სხვა სიწმინდე და ჩვენ სიწმინდეთა მართლა უნლები სხვა გვაქვს, მათ შორის ხატთა დასაბამი, ანჩის ხატი, როგორც არ ექცევა ის ყურადღება, ეს პირველი ხატი ხატთა შორის ხელთუქმნელად უფლის პირისათვის შემომნახველი. ასევე ხელთუქმნელი აწყურის ხატი ადრიაპირველწოდებულის და მომზადებული, რომელიც დღეს უკვე გახმაურებულია და მის შესახებ ნაწილობრივ ფილმისა გადაღებული და სხვა. აი ეს სიწმინდეი არის მარადიული მსოფლიო სიწმინდეი. შესაბამისად ცხეთი ჯვრის პოსტამენტის ჩაწერა სწორედი სალომის აღიმართა სველად ყოფისა სოფლისა, იმიტომ რომ ეს სამცენტრე სოფლისა, როგორც იერუსალიმში გოლგოთა მიიჩნევა მთელი მსოფლიოს ღერძა და ცენტრა, და შესაბამისად იერუსალიმი როგორც დედაქალაქი სოფლიო მართლმადიდებლობისა
რამდენადაც ჭეშმარიტ იერუსალიმმა, როგორც ამდენი ხანი ვისაუბრე, ცხეთა წარმოჩნება, ის უბრალოდ წმინდა ქალაქი იყო, ისან წმინდა დედაქალაქი მართლმადიდებლობისა, სადაც ფუძნდება ეს სიწმინდეთა წიაღი, იმ მხოლოდ პატიოსანი ქალის მოღვაწეობის და რომელიც როგორც აღვნიშნეთ, თანაჯვარცმული გაუხდა უბალს და გვიხვდება, როდესაც ყოვლადი საკვირველებით გოლგოთის მთაზე აღიმართა და ასეც ადრე ხელფუქმნელი, ასეთ ინტერნაციული ხელფუქმნელის არა, რა თქმა უნდა, მაგრამ კაცობრიობის ხელებით, როდესაც აღმართეს უდიდესი სიძლიერე, ცხენის ჯვარ ცნობილი, აღმართული ძველა ყოვლისა სოფლისა. აი დაახლოებით შეიძლება და ეს ამის შეჯამები ახლა დავალოვნე და ვიტყოდ იმ ძირითად რეალიებზე ხაზგასმა, რაც მცხეთის ახალი ერუსალიმობას განსაზღვრავს სიწმინდეთა შინაარსი ამ ქალაქში წარმოჩენილი თავად ამ ქალაქის როგორც წმინდა ქალაქის ჰიერონიმუსი ნიშნავს წმინდა ქალაქის სამოდელო ქალაქს კათულანთანუდო ჰიეროს ამას ნიშნავს ბერძნულში ჭეშმარიტ ჰიერონიმუსის ცხოვრების საფათაშორის ანჩის ხანის და ასურის ხანის ჰიერაპოლისი ამ წმინდა ქალაქი ჰიერონიმუსის ესეთ ქალაქი არის შემოამძანა ამდენი ოზოლებულმა და შემოაყოლა მას ის სიწმინდე რაც ქალაქის სახელში არის წმინდა ქალაქი. აი წმინდა ქალაქობა სამდელო ქალაქობა თუ რომელიმე ქალაქს საიდის ისტორია შეიძლება გარეგნოს ეს დახალ ცხედა ან წმინდა ქალაქი ქართლისა.